Na uşvalot როგორც კონტროლის პალატაში ასევე სხვადასხვა უწყებებში მინდა გითხრათ რომ ამ პერიოდისთვის უშუალოდ კონტროლის პალატაში ჩამოსული არის შვედეთის კონტროლის პალატა რომელიც ერთგვარ შეფასებით ნაწილს ახორციელებენ რათა დაისვას ის საკითხები რომელიც არის საოცრად გასახორციელებელი და მათი მხრიდან არის გამოთქმული ინიციატივა რომ უშუალოდ აღნიშნული პროგრამა კონტროლის პალატაში მათ მხრიდან იყოს დაფინანსებული. Çamosuyla arı şöyledi serunuyla auditoruyla ofisi esat katkı kauri kontrolis balatis. Zaromatgen lobla misya rat situalistinevs şempase beli misya aris gadebuliya. Seyitcinasal gansra xuloba ta okmiya gaporme buli. Badon Levan Bejashvili gaxtat şöyledi çiz tokomçi da ikaur auditor general auditortan gaporumda moxta xelmut era am tserilze. Ekhla chamovida misya romelits muaxtens saciroebebis şempasebas tu daushat chemdgomshi როგორ უნდა წარიმართოს მუშაობა